მეგობრებო, ისეთ გახარებული ვარ, მე მოგიყვებით სახლში. კონდიციონერიც გააკეთა. ესე იგი ციმბირში ვართ ახლა ამ წუთას. მაგრამ რაღაცა ცოტა პრობლემა აქვს ტორმოზის მხრივ, იმას გაგრილებას რო ვრთავ. ხო და მაგის იმაზე მივდივარ ახლა იქანა ნაწილები თუ არ იღია და მოკლედ მოგიყვებით ახლა ძალიან გახარებული მასვათ ცოტა ხანი. კონდიციონერიც გაკეთდა და ის რაც ხარ კატალიზატორიც გააკეთა, ჩემი არ რომ უმითრა ღმერთის წყალობით. ერთი რაც მითხრა რომ ის დამჭერი უეჭველი გამომცვალო. მითხრა ასე, იმიტომ რომ არ იცი რა დროს გაწყდებაო, გაგსჯებია მართლაო. ხო და მაგის იმაზე მივიდივარ თუ აქ იქანა შევოლეტების დაშლილები არის წინ ამგენმა არ გვაქვს. აუ არ ვიცი, ცოტა ხანი და მოგიყვებით. ვარ ძალიან მე ძალიან გახარებული ვარ მეგობრებო, კონდიციონერი არ მჯერა გოგო, წელიწად ნახევარი მანქანა მყავს და არ მჯერავს. წავედი. მეგობრებო, იმას რა ქვია, იმ რემენის დამჭერი კი არ ქვიებია, მაგას დამჭიმი ქვიებია და მაგაზე მითხრა იქანა ხელოსანმა მაგი უეჭველი გააკეთებდო, არ იცი რა დროს გაგიწყდება, იმიტომ რომ გაფუჭებული გაქვს. ხო და აგერ ეს ბიჭი პატივს უცემს აქანა კიდე ეს შევროლეტებიც კაი ხალხია აქანა ამდენმა კი იხარ რომ ამ ბიჭს ვაფშე არ ცალია, მაგრამ ახლა პატივს უცემს და მიკეთებს მთელი დღეა მუშაობს მუშაობ ამ ხელოსანმა აქანა მთელი დღე მუშაობს და მერე უფროსმა თხოვა გეხვეწო მოიხაი გამიკეთე ხვალ შევზად მივდივარ მახონილი ვარ ხვალ შევზად მე მოგიყვებ. ხო და რა ვიცი ამან გეუხაროს ამ ბიჭმა მიკეთებს იმ დამჭერს. იქ სადაც ვიყავ იმგეს არ ქონდათ ჩვენ არა გვაქვო დამჭერები, მაგრამ უეჭველი გამოცვალე მაგი ასე არ წახვიდი, არ ვიცი რა დროს გაზრობაო და მიკეთებს ახლა და დეტალურად ყველაფერს მოგიყვებით როგორ რომ მასა და ის რემენის დამჭერს, კი არა დამჭიმი ქვიებია, მაგას ვაკეთებ. აჰა, აი ყოფილა დამჭიმი რემნის. და ეს მეგობრებო ზუდა 120 ლარად მომცეს მეგობრებო უზომო მადლობა. აქ კაი ხალხია ეს ბევრჯერ მივხვდი აქაც კაი ხალხი მუშაობს და პატივსაც მცემს და მიკეთებს საერთოდ არ უცალ ამ ხელოსანს ეხლა. მანქანები ყოფილა. მალე მეგობრებო გამოიცვალეს რემენის დამჭერი კი არა დამჭიმი ყოფილა და დამჭიმი გამოიცვალა და ხელოსანმა მითხრა აქ მეორე ხელოსანმა რომ ეს ფილტრი გამოცვალეო, ჰაერის ფილტრი მაქვს თურმე გამოსასვლელი. გამოცვალე მანქანაზე ჰაერის ფილტრიო. მე ვუთხარ საშიშია მასზე, საშიში არა მასზე, მაგრამ რა თქმა უნდა მალე გამოცვლე მით უკეთესიაო, იმიტომ რომ მანქანაც ამოისუნთქებსო და წვასაც უფრო დაგიკლებსო. ესე იგი, ჩემ მანქანას პრობლემები არ ელევა, დღეს იმდენი ფული დავხარჯე. ერთ სახლში რომ მე დევიან გარშემო ჯამში ერთ კვირაში რამდენი დავახარჯე ამ მანქანას. ხო და ეს ფილტრი ახლა, ფილტრი უნდა ვიყიდო. ხო და ამ ფილტრზე გვიანია უკვე 9 არის დაწყილი, მე ნახევარია ცხვრის და ხო და მაგას ვიძახობ, მინდა მაგის რომ მოვასწრო ეს დამჭერი კი არა და ის დამჭერი გავაკეთო უკვე ფილტრი, ჰაერის ფილტრი. ხო და ლიკა მე ვიციო მაგის გაკეთებაო დაყენება ძალიან ადვილია, უბრალოდ უნდა იყიდოო და მე მგონი მოაქვს ფილტრი, მაგრამ მე დავაყენებ, ვიციო, რა ვიცი მე საიდან იცის, იცის. რა ვიცი მე ვიყია კი არა. კიდე მეგობრებო ფილტრიც 20 ლიკას, ესე იგი 15 ლარი. მაგრამ დიდი ფილტრია ხო და თან დაგიყენებო მითხრა იმ კაცმა სადაც ეს დამჭერი თუ მომჭიმი გავაკეთე იქა და არ მინდა ამ ლიკას ვცოდნია გავაკეთებს იქ და ჩეკმა აანთო მეგობრებო და ეს გამაფრთხილა ხელოსანმა თუ აანთოვო ესე იგი არ მიიღო კატალიზატორიო და თავიდან ესე იქნება და მერე ჩავაქრობ ხელობნიურად. არა საშიში, ვიცი რატო აანთო და ამიტომ არ მეშინია ძალიან, მაგრამ არასასიამოვნოა ეგ აქ. მეგობრებო, სახლთან ღმერთს მადლობა ადგილი დამხვდა. ეს მანქანა იყიდა 5800 დოლარად. გამბაჟებული არა ოღონდ. მაინტერესებდა სულ მაგის გასე რამდენი ხანი აქვს აყენილი და არ გაყიდულა. ახლა ვიღაცა ეტყვის ნამიოკი ჩავრტყავ. კი, მინდა. რა პრობლემაა? ესა ფილტრი, ხო, მე იცი ერთ წუთი. და ლიკა ვიცი დაყენებაო და თუ იცის აგერაა ფილტრი. მე არ ვიცი ამის არაფერი რა მთავარია და. აა! ვერ გავიგე. რაც მეუბნება ვოშ. ეცე განახე. ეგეა ფილტრი, მეგობრებო, ჰაერის თურმე. ხო. აქ. ეგენი ეგერ არიან, აი. ხო და მანქანას რაც შეეხება არაფერი ზეთი არ გაუვლის, ნახე რაფერი ჩასუფთავებულია მეგობრებო, ყველაფერი. ლიკა ეს რო ტრიალობს, ამას ხო არ ჭირდება გამოს? ეს გაგრილებს? ერთი ეს აგრილებს, რას აგრილებს ხალხო, ამას უნდა ხედო, ესე იგი კვერცხი შეიწვება ზედ ბავშვებს ვიცავ. ხო და აი ეს ჩასუფთავებული, აგერ რაც ხა აქცევია და გული წამივიდა კი ნაღამ, ჩემი სხვა არ არის თქვა, ჩემი კაი დაშინებული ვარ. მაგრამ ჩემი სუფთად არის. ჩემი სუფთა გოგოა უკვე. მეგობრებო, მე იცი ეს ანუ ეგ მე ტვერი მეგონა გოგო ეგ ახლა. სად აქვს ამას ტვერი? მაგრამ ჯვიდ დაწუნებულია. ამხელა ღენია, მაგის ამხელა არის არა? რა გამოსაცვლელი ეგ სად აქვს ტვერი ამას? ტვერი არა აქვს, მაგრამ რაღაცა ხერხილებია ძალიან გამოსაცვლელიც არ ყოფილა. შეინახე ხო? შემინახო? შეინახე ხო არ და არ ვიცი. არ ყოფილა ძალიან გამოსაცვლელი რა. მე იყოს კაცს ახლა. აქ ყენდება თურმე ეგ ხალხი. მე რა ვიცი მგონი. აქ დააჭირას რაღაცა ის აი დამჭერი ესაა მე მგონი. ესაა ხო? თუ არა ეგ? რა დამჭერი კი არა. დამჭერი თუ დამჭიმი აა შემიჩევი რა. ეს რა მოხსნა დაადო და მაგას მეც ვიზამდი. ვიცი ქალო მაგის გაკეთება გიღადავები. 35 რა შველის? ეს არის 35? მე ასე ცოტა რატოა? არა, ეგ უნდა მოხსნა ორი ცალი ვოლფი და გამო. აა ის ჩეკი რო ჩააქროს? ჩეკი შესაქმრობია, არ ჩეკი შესაქმრობი იქნება უნდა. აბა ეს რისია ლიკა? 35 რისია? ეს ეს რა მაგ რა გუდიოს მერე თუ რა. აა 16 რომ მოწერ და რაც იცი ჩეკის ჩააქრობა. არაფერს არ აგუდიებს ამას. დაყენდა. და დაყენდა მეგობრებო ფილტრიც. და ყველაფერი, ეს კლემა თუ რაღაც არის ასაძვები ჩეკი ჩაქრეს, იმიტომ ეს ჩეკი იმის გამო ან თუ რომ კატალიზატორი გამოვცვალე და თუ ან თუ კატალიზატორი ეს იმას ნიშნავს, რომ თავიდან არ მიიღებს მანქანა თურმე. ახალია ვაფშე მანქანას შეუყენები. აწერია ნომერი? ხო და ისა რა ქვია, ცოტა ხანი მეგობრებო ვსიამოვნებ, რა ვიცი, და კონდიციონერში ბზივარ ქალი არ მჯერავს და ავალ. მიხარია კონდიციონერი. გაშენ რამდენი? გამოდი, აბა როგორ მოგწონთ სიგრილე? შემოდი. ერთი 1000, 2000. ვაფშე ჩამევიდე სიგრილის სანახავად. ჩაჯექი ორი წუთი, ჩაჯექი. ეს ჩანთები გვაჩუქეს მეგობრებო. მაგრამ მე რა შენთვისაც იქნება. ეიტოვენ ვენა? როგორია აბა? არსად არ მივდივართ ოღონდ. მოდით დამწვრები ხართ საცოდავებო, მოდით დაკეტეთ კარი ოღონდ. მე არ ვარ და შემოძვერი ბიჭო დააჯინე თეკლა. ხო, ადრე ხო და გევიყინეთ მეგობრებო, შეხეთ დეი ორთქლა იქან თუ მჯეროდეს. ვაიმე რა. არაფერი მოგეწონა? სადა აი ჩემი პატარა აი ჩანთებზე კი მანქანა არ მოგეწონა რომ ჩავრთეთ და იგი რომ გავაკეთ. დედა იქითაც დეიბურა, იქ ეს ზამთარია ცხელად ცივა წივა. ცივდა? იგი და არ შენ ცივდა უკვე? ეს ვინ არის იცი? ვაიმე ე კი არის განგსტერი. ვაიმე ჩემი ჯოშკა. შეგცივდა საბა? ე გადა. გაგეყინა? კუდოები გეყინა. აი ესე იგი მოწონთ. შენ არ გაქვს. წავედით მეგობრებო სახლში დაღამდა, ესე იგი 2 საათია რაც მანქანას ავზიდავ. იქ გოგა მოვიდა ნაცნობი და ესე იგი აღარ დავიშალეთ, რასაც ქვია. ამდენი ხანი დაძინებულიც ვიქნებოდი დედას ვიცავ. მაგრამ ეხლა იმდენი ვილაპარაკეთ, ბოლოს მე და ლიკა მანქანაში გევიყინეთ, გევითოშეთ. გადვევედით სიმწვრთისგან, ლიკას თავი ატკიბდა სიცივისგან. ანუ დახამებული რა იქნები რაღაც სასდაროისგან. ხო იცი ეგრე ვიყავ. ხო და მაღაზიაში შევიარეთ და მივდივართ ახლა სახლში. და დავждეთ და გელაპარაკოთ ნორმალურად რა ამხელა რანაირად. მოვედი მეგობრებო სახლში, დავჯექი და ახლა ვილაპარაკოთ ყველაფერზე ერთად. თუმცა სანამ ვილაპარაკებთ, ჯერ უნდა განახოთ რა ვიყიდე, იმიტომ თან შევალაგო მაცივარში და ისა რა ქვია, მერე ვილაპარაკოთ მანქანაზე, რომ დეტალურად ყველაფერი მოგიყვეთ. ესე იგი, მაგნიტში რა ვიყიდე, მაგას განახებთ. ანუ სამი სარკ. მეთქი დენი წევიდათ, გოგიჭო, რა იყო? ხდენსაც რომ მინდოდა კიდე ოთხი ცალი დოშირაკი ვიყიდე, სამი წითელი ერთი ლურჯი, უკან სხვა მინდაო. ერთად ვიყავით მაღაზიაში, თეკლას სენიჩკა ვუყიდე. საბამ ეს აიღო, ლუკამ ეს აიღო, რაღაც აქციაში იყო თან ლარი ღირდა, არ ვიცი ეს რა არის, სპარის რაღაცა არის რა, არ ვიცი რა, ვერც გამსინდა, არ მინდა, არ მაქვს ცნობილი. ასევე სიგარეტი ვიყიდე ერთი პაჩკა და გარეთ რაღაცნი ვიყავი 2 საათი გარეთ მანქანასთან ვიყავ და ვლაპარაკობთ. გავსე თან ეხა ის ძველი პაჩკა ლუკას გავატანე. ეს ბიგი ვიყიდე, იმიტომ დეიდლა გვაქვს. ეს საფულე და ხინკალი, რომელიც დალღვა, ანუ სულ წურწური გადის. დამილღვა, შეხედე. ჩამილღვა, წარმოიდგინე რამდენი ხანი გაიდება. ხო და ეს საქმე ვერ შევდოთ. ესე იგი, ესენი ვიყიდე მეგობრებო და მერე მანქანასთან, როგორც გითხარით, ეხა წეხან დიდი ხანია მანქანასთან ვდგავარ და ვლაპარაკობთ. ხო და ჩამოიარეს ახალგაზრდა გოგოებმა. ხო და მოვიდნენ და ფოტო გადევიღეთ. ღამე იყო უკვე. ფოტო გადავიღეთ და მერე კაი ხანი ერთ საათზე მეტია იქანა ვზივართ ჩვენ მანქანასთან ვართ და ვლაპარაკობთ რა, მე ლიკა და ერთ კაცი არ კიდე ნაცნობი და ბავშვები და ვლაპარაკობთ რაღაცებს და უცებ ერთ საათის მერე დაახლოებით მოდის ერთ-ერთი ეს გოგო ვისთანაც ფოტო გადავიღე, უსაყვარლე, აუ ძალიან დიდი მადლობა რა ვიცი რა იცი გამახალს. მოვიდა ეს გოგო ჩემთან, მეგობრებო, შესულა ეს გოგო მაგნიტში და გამოსულა იქიდან და მაწვდის ამ პარკს და მეუბნება მცირედი არის, მცირედიო ჩემგან. აუ არ ვიცი, გადავუხადე უზომო მადლობა, აქიდანაც ძალიან დიდი მადლობა. აი გაიხარეთ რომ ასეთი კარგი ბავშვები და ახალგაზრდები ხართ. აი უზომო მადლობა. სამი ცალი კოკა-კოლა იყიდა. ამ ბავშვი იყო, ნუ ჩემთან შედარებით მე უკვე დავბერი, ამჯერ ამ სხვებს რო ვიძახ, მაგრამ ჩემთან შედარებით ბავშვი იყო, ანუ არ ვიცი, შეიძლება სრულწლოვანიც არ იყო. შეიძლება კი არ იყო. 15, 16, 17, 18, ჰა, ასე კი იყო, თან უკვე ღამე იყო და კარგად, ხო იცი თვალებში როგორ მიჭირს. სამი ცალი ეს კოკა-კოლა იყო მეგობრებო და სამი ცალი ეს ბარამბილო და შეჭამენ ამგერმა, მერე გარეთ კიდე ვიყავით. ხო და ესენი ამ გოგომ მეგობრებო ასე იმას ხნა, რა ქვია, იყიდა და აი არ ვიცი, უზომო მადლობა გაიხარეთ ბავშვებო და ღმერთმა 100 წელი გაცოცხლოთ თქვენ საყვარელ ოჯახთან ერთად, ასეთ კარგ ადამიანებს რა, უზომო მადლობა. ეხლა კიდე დავიწყოთ მე. არ მოეწონა, მოდი მანახე გამასინჯე. სპრაიტის გამოიქნება. სპრაიტის გავს. რატო კაია, რაღაცა ლიმნის გემო დაყვე, მე მგონი ლიმონიც აქვს. შენ მოგეწონა? ლუკას მოეწონა. ლუკა მოეწონა, მოგატყვი. კაი, ეხლა დედა მაცადეთ ორი წუთი ლაპარაკი, ეს კოკა-კოლები თექლა წეიღე, არ გინდა? დანარჩენი მაცივარში რაღაცეები და იგი. ეხლა მეგობრებო ვილაპარაკოთ მანქანაზე. და ბოლოს საერთო ჯამში დავიანგარიშოთ ჯამში ერთი კვირის განმავლობაში რამდენი დავხარჯე მანქანაზე. დავიანგარიშოთ ყველაფერი ერთად. ოღონდ ჯერ ვილაპარაკოთ, ესე იგი, მოგეხსენებათ დღეს ეს ჯერ ადრეა და ვერ მაქვს სალაპარაკო კალკულატორი დააწერე თექლა. ესე იგი.